ხშობაზე იმობს სომეხიერი დილიდან სადღეს ასწავლა ლოცვა მიმდინარეობდა თბილისის სომხურ ეკლესიებში ეჭმიაძინის სახელობის ტაძარში ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს პრემიერ-მინისტრმა შობა და ნათლის ღება მიულოცა სადღეს ასწავლა ლიტურგია საპარლამენტო უმცირესობის წევრებიც დაესწრნენ მე მინდა მიულოცო ჩვენს მოძმეერს პირველ რიგში ქართულ სომხებს შემდეგ მთელ მსოფლიოში გამნეულ სომეხერს დღევანდელი დღე მიულოცო შობა და ნათლის ღება და მე ბედნიერი ვარ დღეს და ძალიან მიხარია რომ მათთან ერთად ვზეიმობ ამ დღესასწაულს ის რომ ორი პატარა ერი საუკუნების განმავლობაში ერთად იზიარებდნენ ქივილსა და სიხარულს ერთად გადაიტანეს ისტორიის ქარიშხალი სწორედ ესაა საწინდარი იმისა რომ დღევანდელ დღეს არსებობს ორი სახელმწიფო ჩვენმა სარწმუნოებამ ჩვენმა მართლმადიდებლობამ და მისმა პატივისცემამ და თანადგომამ მოგვიყვანა ჩვენი ორი ერი დღევანდელ დღემდე